80 შემთხვევით ბოლნისი კორონავირუსის ინფიცირების ყველაზე დიდი კერა ხდება მუნიციპალიტეტის 3 სოფელი დღეიდან დაიხურა. ქვემო ქართლში კლასტერის ზრდა აგრესიულმა ტესტირებამ გამოავლინა, რატომ ამბობს ხელისუფლება უარს მოსახლეობის მასობრივ შემოწმებაზე. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მთავარ სამზე, მე მიშა სესიაშვილი ვარ. ბოლნისი ახლა კორონავირუსის გავრცელების ყველაზე მძიმე კერაა ქვეყანაში. ბოლო 24 საათის განმავლობაში გამოვლენილი 25 ახალი COVID პაციენტიდან 21 სწორედ ბოლნისიდანაა. სულ კი ქვემო ქართლის ამ მუნიციპალიტეტში ინფიცირების 80-ზე მეტი შემთხვევაა დადასტურებული. მათ შორის არიან უსიმპტომო პაციენტებიც, რომლებიც ფარულად ავრცელებდნენ ამ ვირუსს და ინფიცირებულებს შორის ასევე არის 16 ექიმიც, რომლებიც ადგილობრივ სასწრაფოში მუშაობდნენ. ბოლნისში დღეიდან საკარანტინე წესები კიდევ უფრო მკაცრდება. კერძოდ, სრულად დაიხურა მუნიციპალიტეტის 3 სოფელი, ხატისოფელი, ვანათი და მუშევანი. სოფლებში შესვლა აკრძალულია, ადგილობრივ მოსახლეობას უფლება არ აქვს დატოვოს ეს დასახლებული პუნქტები. სწორედ ბოლნისი გახდა პირველი მუნიციპალიტეტი, სადაც სავარაუდო COVID პაციენტების გამოსავლენად ხელისუფლებამ გამოიყენა აგრესიული ტესტირების მიდგომა. შედეგმაც არ დააყოვნა და მხოლოდ ბოლო 24 საათის განმავლობაში ამგვარმა შემოწმებამ იქ 21 ახალი შემთხვევა გამოავლინა. ამით კი დადასტურდა, რომ სურათი იმაზე უფრო მძიმეა, ვიდრე ამას ოფიციალური სტატისტიკა აჩვენებს. გუშინდელი დღე იყო, დღე, როდესაც ჩატარდა ასეთი უბრალოდ ძალიან დიდი რაოდენობით კვლევა ქვეყნის მთელი მასშტაბით. ეს იყო აგრესიული კვლევის შედეგები და პლუს ბოლნისის ყველა კონტაქტის კვლევა. ერთდროულად იყო ჩატარებული მნიშვნელოვნად დიდი რაოდენობა წინა დღეებთან შედარებით და ეს 25 ახალი დადასტურებული შემთხვევა აი ასეთი ჯამური მონაცემის შედეგია. ვიმედოვნებთ, რომ შემდგომ დღეებში ესეთი აგრესიული კვლევის გარეშე ჩატარდება ალბათ უკვე კვლევები და ეს მაჩვენებელი ასეთი არ იქნება. დინამიკაში დავაკვირდებით და ვნახავთ აქეთ. აგრესიული ტესტირების პირველივე პრაქტიკამ დაადასტურა, რომ ქვეყანაში კორონავირუსის გავრცელების მასშტაბები იმაზე გაცილებით დიდია, ვიდრე ამას ხელისუფლება ამტკიცებს. მხოლოდ ერთ მუნიციპალიტეტში ჩატარებულმა ინტენსიურმა შემოწმებამ დღეს 2 ათეულით გაზარდა ინფიცირებულების საერთო რაოდენობა. ხელისუფლების ოპონენტებიც და ექიმებიც ამბობენ, რომ აგრესიული და მასობრივი ტესტირების გარეშე შეუძლებელია იმის განსაზღვრა, სად ვართ COVID-19-თან ბრძოლაში და რამდენად მძიმეა ეს სურათი. ნათია ქოქოსაძე განაგზობს თემაზე საუბარს ჩვენს ეთერში. ნათია, რას ამბობენ ექიმები და რატომ თვლიან, რომ საჭირო არის სწორედ აი ასეთი აგრესიული ტესტირება? დიახ, ბოლო 24 საათის განმავლობაში გამოვლენილი ახალი შემთხვევები, რომ სწორედ აგრესიული ტესტირების შედეგად არის დადასტურებული, ამას ადასტურებენ მედიკოსებიც. მათ უმრავლესობას მიაჩნია, რომ აუცილებელია ქვეყნის მასშტაბით მოხდეს აგრესიული ტესტირების მეთოდით კვლევა, განსაკუთრებით მაღალი რისკის ჯგუფად გამოცხადებულ რეგიონებში. ასევე მედიკოსები თვლიან, რომ მნიშვნელოვანია ამ ტიპის კვლევა იმისთვის, რომ მოხდეს უსიმპტომო პაციენტების გამოვლენა. მაგალითად, დღეს ბოჭორიშვილის კლინიკაში მოთავსებული ახალი 4 პაციენტიდან არც ერთს არ აღენიშნება ვირუსის დამახასიათებელი სიმპტომები და სწორედ ამ ფონზე აქ მიაჩნიათ კლინიკაში, რომ აუცილებელია ქვეყნის მასშტაბით დაიწყოს აგრესიული ტესტირების უფრო მასშტაბურად ჩატარება. რა თქმა უნდა, ძალიან კარგია, მნიშვნელოვანია. მთავარია ტესტი იყოს თვითონ გატესტილი, მუშაობდეს და ასეთ შემთხვევაში მოგვცემს უკვე სწორ გამოვლინებებს. ჩვენთან გადმოყვანილი დილით, რაც ვთქვით, დილის მდგომარეობით ის 4 ახალი პაციენტი უსიმპტომოა და სწორედ სწრაფი აგრესიული ტესტირებით არის გაკეთებული. აგრესიული ტესტირების საჭიროებას რა თქმა უნდა გვიჩვენებს. თუ პაციენტს სიმპტომები არ გამოუმჟღავდა, სწრაფი ტესტირებაც და PCR ტესტირებაც შეიძლება იყოს ნაკლებ ინფორმატიული და ასევე ვირულენტობა ამ ვირუსის ამ ეტაპზე იყოს ძალიან დაბალი. თუ მოსახლეობაში პაციენტებს ექნებათ სიმპტომები, გამოვლენილი მინიმალური სიმპტომები აუცილებლად უნდა გაიტესტოს. აგრესიულ ტესტირებაში ცუდი არაფერია, პირიქით ეს იქნება მნიშვნელოვანი შეღავათი ჰოსპიტალური სექტორისთვის და ადამიანებისთვისაც, ვისაც უტარდებათ. საკარანტინო ზონებად გამოცხადებულ ქალაქებში, სოფლებში უჯებესი იქნებოდა, იქიდან დაწყებულიყო და მერე უკვე და საქართველოში თუ ჩატარდება, უკეთესი იქნებოდა.
ოპოზიციაც ეხმაურება აგრესიული ტესტირების მეთოდის აუცილებლობას. ოპოზიციის ლიდერებისთვის გაუგებარია მარინა ეზუგბაიას დღევანდელი ფრაზა, სადაც ის ამბობს, რომ იმედი აქვს მომავალში კვლევები ამ ტესტირების გარეშე ჩატარდება. ოპოზიციაში მიაჩნიათ, რომ მნიშვნელოვანია ქვეყანაში, მიაჩნიათ, რომ დაგვიანებულია ქვეყანაში აგრესიული ტესტირების დაწყება, თუმცა მნიშვნელოვანია, რომ გაგრძელდეს ეს ტესტირება და უფრო მასშტაბური სახე მიიღოს, მით უფრო იმ პირობებში, რომ გადავდივართ შეზღუდვების ეტაპობრივ მოხსნაზე, ეს კი ვირუსის უკონტროლო გავრცელების რისკს ზრდის. ასევე ოპოზიციის ლიდერები თვლიან, რომ სწორედ ასეთი მიდგომის შედეგია ის, რომ ქვეყანაში COVID დადასტურებულ პაციენტთა სტატისტიკაში არ აღინიშნება მაღალი მაჩვენებელი და შესაძლოა ბევრად უფრო მეტი ინფიცირებული არსებობდეს ქვეყნის მასშტაბით, ვიდრე ამას სტატისტიკა აჩვენებს. იმ პირობებში, როდესაც მთავრობამ როგორც იქნა ძალიან დიდი დაგვიანებით სახლებიდან გამოსვლის ეტაპობრივი გეგმა გამოაცხადა, სწორედ ფართომასშტაბიანი ტესტირება ერთ-ერთი აუცილებელი საშუალება, რომ ვირუსის ფარული უკონტროლო გავრცელება ავიცილოთ თავიდან და ეფექტურად მართოთ პროცესი. და სამწუხაროდ ეს კიდევ ერთხელ ავლენს ტესტებისადმი სკეპტიკურ მიდგომას, რასაც მთავრობა აქამდე მიზანმიმართულად მიყვებოდა. სწორედ ამიტომაც გვაქვს ჩვენ საქართველოში 1 მილიონ მოსახლეზე ტესტების რაოდენობა მკვეთრად დაბალი. ხალბატონი ეზუგბაიას განცხადება პრაქტიკულად ადასტურებს, ეჭვებს იმასთან დაკავშირებით, რომ მათ მიერ წარმოებული სტატისტიკით არ ხდებოდა დაავადებულთა რისკის მკვეთრი ზრდა, იმიტომ რომ არ ტარდებოდა რაოდენობის ტესტირება. ამიტომ ჩემი აზრით ეპიდემიოლოგებმა აუცილებლად დამატებითი განმარტებები უნდა გააკეთონ ამასთან დაკავშირებით, ისევე როგორც მთავრობამ, რომ საზოგადოებამ ზუსტად იცოდეს რა რაოდენობის ტესტია ქვეყანაში. ჩვენ მივწერთ ამასთან დაკავშირებით ტიკარაძის უწყებას, მაგრამ ფრაქციის სახელით პარლამენტიდან, მაგრამ სამწუხაროდ ძალიან ბუნდოვანი განმარტებები მივიღეთ, რაც კიდევ ერთხელ მიანიშნებს იმაზე, რომ ეს თემა ზოგადად არის ბურუსით მოცული და ქვეყანაში შესაძლებელია არ ხდებოდეს სათანადო რაოდენობის ტესტირება, რაც საერთაშორისო პრაქტიკამ დაადასტურა, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ინსტრუმენტია ვირუსთან ბრძოლის. ჩვენთვის უცნობია თუ რატომ იმედოვნებს მარინა ეზუგბაია, რომ აღარ უნდა ჩატარდეს კვლევა აგრესიული ტესტირების მეთოდით, ან რა იგულისხმა მან ამ ფრაზაში. აქვე შეგახსენებთ, რომ ქვეყნის მასშტაბით დადასტურებული 456 COVID შემთხვევიდან 25 ახალი შემთხვევა სწორედ აგრესიული ტესტირების კვლევის შედეგად გამოვლინდა. ნათია ქოქოსაძე საუბრობდა მთავარის ეთერში. თბილისის მერია ვაკის პარკში მოგროვებულ საყოფაცხოვრებო ნაგავს იქვე რეკრეაციული ზონის ტერიტორიაზე ყრის და მარხავს. საუბარია სკვერის პერიმეტრზე განლაგებული ნაგვის ყუთებიდან მოგროვებულ ნარჩენებზე, რომელიც წესით შესაბამისი ტრანსპორტით მუნიციპალურ ნაგავს საყრელზე უნდა მუშავდებოდეს. თუმცა ირკვევა, რომ მერიის თანამშრომლები თავს არ იწუხებენ და ნაგავს იქვე სასეირნო ბილიკებიდან ოდნავ მოშორებით მარხავდნენ. მას შემდეგ კი რაც საკითხით მთავარი არხი დაინტერესდა მერიაში დაადასტურეს, რომ ფაქტს ნამდვილად ჰქონდა ადგილი, აღიარეს, რომ ეს დარღვევა იყო და თქვეს, რომ ნაგავს გაიტანდნენ. თამთა დოლენჯაშვილი იმყოფება ვაკის პარკში. თამთა, რა სურათი დაგვდა შენ ადგილზე, ისევ რჩება თუ არა იქ ნაგავი? ძალიან ისეთი კოპწია მოწესრიგებული. მიშან ნაგავი ისევ აქ რჩება, ყოველ შემთხვევაში ჩვენ ასე ვხედავთ ამ სურათს, რაც შეეხება თვითონ ფაქტს. ეს ფაქტი რამდენიმე საათის წინ მოხდა დედაქალაქში, სოციალურ ქსელში ერთ-ერთმა მომხმარებელმა გაავრცელა ვიდეო, კადრებში მაყურებელი ამას კარგად ხედავს, რომ სწორედ მერის მუნიციპალიტეტის მძიმე ტექნიკა, რომელსაც მოაქვს საყოფაცხოვრებო ნარჩენები, ვაკის პარკის ერთ-ერთი სარბენი ბილიკის მიმდებარე ტერიტორიაზე, აქ ხდება სწორედ ამ ნაგვის ჩამოცლა და მოგვიანებით უკვე ასევე თბილისის მუნიციპალიტეტის დასუფთავების სამსახურის წარმომადგენლები ამ ნაგავს აყრიან ფოთლებს იმისათვის, რომ დაფარონ კვალი. ჩვენი ინფორმაციით სწორედ მერის მუნიციპალიტეტის სამსახურის გამოცხადება ადგილზე ითხოვა თბილისის მოქალაქეებმა ითხოვეს დარეკეს ცხელხაზე, იქიდან გამომდინარე, რომ სწორედ ვაკის პარკში განთავსებულ ურნებში იყო ნაგავის დიდი რაოდენობა და სწორედ ამ ადამიანების მოთხოვნის შემდეგ აქ ადგილზე მოვიდა მუნიციპალური სამსახური, ნაგავი კი სწორედ აი ესეთი ხერხით გაიტანეს.
ეს რა არის? ეს უნდა ასუფთავოთ. არა, ამას ვაყრეთ მე. ანუ სულ ესე შვებით ზოგადად? აი, ვაკედანა, შენ აფინა გავსწო. მაღალე ეს ამი გაკეთება როგორ? ხო, მაგრამ ახლა ამ შემთხვევაში ვერცად ვერ გავდივართ. ამიგედა ახლა. რა თბილისის მერია გაწერიათ, ვინა? თელი თბილისი გარეთ ადის, ვისაც არ ეზარება და თბილისის მერია აწერია. აი ესეთი კადრები გავრცელდა სოციალურ ქსელში, ჩვენ რასაკვირველია დავინტერესდით საკითხით, მივმართეთ მერიის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურს, მათ დაგვიდასტურეს ეს ფაქტი, გვითხრეს, რომ დროებითი ზომები იყო ამისათვის მიღებული და დროებით მოხდა ამ ნაგვის სწორედ ამ ადგილზე დაცლა. ადამიანი კი, რომელიც მონაწილეობდა სწორედ ამ ნაგვის დაცლაში, გათავისუფლებული არის სამსახურიდან და ახლა ეს ადგილი არის დასუფთავებული. ჩვენ დილიდან მოვაგენით სწორედ ამ ადგილს, ამ ბილიქს, ადგილზე ვიმყოფებით, ასევე აქვე ჩვენთან ერთად იყვნენ საკრებულოს ოპოზიციის წარმომადგენლები, თუმცა ნახეს, რომ ნაგავი ადგილიდან არ არის გატანილი, უბრალოდ ამ ნაგავს დიდი რაოდენობით ფოთლები ეფარება. ვინმეს არ ეგონოს ახლა რომ ნაგავსაყრელზე ვართ დედაქალაქის ცენტრალურ პარკში, ვაკის პარკში, სადაც ერთ-ერთი ადგილი ესე ნაგავსაყრელად აქცია დედაქალაქის მერმა. ჩვეულებრივ პრინციპში მე არ მიკვირს ნაგავს ასე ფოთოლი მიაყარესო თითქოს ყველაფერი კარგად არის. აი ესეთივე გადაპრანჭულია კახიკალაძე, ხო? შეხედავთ ჩალვარ კოსტუმით შესაძლოა სიმპათიურად გამოიყურებოდეს, მაგრამ მის გაკეთებულ საქმეებს უნახავთ აღმოაჩეთ რომ მხოლოდ დაკავებულია რაღაცა მილიონობით ლარის მოპარვით, უხარისხოს კეთებით, აგერ ნაგავზე აყრის ფოთოლსო თურმე არ ვნახოთ. ეს პრინციპში ხა არც სასაცილოა, არც სახუმაროა, მეტიც ეს არის ვანდალიზმი, რასაც დედაქალაქის მერია ჩადის და აი ამ კონკრეტული დანაშაულისთვის კონკრეტული ადამიანები არიან პასუხისგებაში მისაცემი. იმისა, რომ ესეთ საგანგებო სიტუაციის დროს ქალაქ თბილისის მერიის სამსახურები კოორდინირებულად მუშაობდნენ. ჩვენ ხედავთ თუ რა დამოკიდებულებაა ქალაქ თბილისის მერიას თბილისელების მიმართ და მაშინ როცა გადასახადის გადამხდელები ჩვენ თანხებს ვიხდით იმაში, რომ მოხდეს ქალაქ თბილისის დასუფთავება, ჩვენ ხედავთ ძალიან განსხვავებულ დამოკიდებულებას, უპასუხისმგებლო დამოკიდებულებას, თუმცა გამოდის ის, რომ ჩვენ გადასახადის გადამხდელების თანხას ვიხდით იმიტომ, რომ ქალაქ თბილისის მერიის დასუფთავების სამსახური არა თუ დაასუფთავოს ქალაქ თბილისის მერი, არამედ დაანაგვიანოს. ესეთი ვითარება არის მიშა ამ დროისათვის დედაქალაქის ყველაზე მთავარ რეკრეაციულ ზონაში ოპოზიცია პასუხისმგებლობას მერიას აკისრებს. თამთა დოლენჯაშვილი გვერდებოდა ვაკის პარკიდან. უსამართლოდ განაწილებული დახმარება, შიმშილისთვის განწირული მოქალაქეები და მმართველი პარტიის პოლიტიკურ მიზნებს მორგებული ანტიკრიზისული გეგმა. მთავრობის მიერ დაანონსებული დახმარებების პროგრამას ოპოზიცია მკაცრად აკრიტიკებს, რადგან ხელისუფლების გეგმა ვერ პასუხობს ყველაზე მთავარ გამოწვევას და საკვებითაც კი ვერ უზრუნველყოფს შემოსავლის გარეშე დარჩენილ ადამიანებს. უფრო კონკრეტულად, ვის რა შენიშვნა აქვს ამ გეგმასთან დაკავშირებით, ნინო სამპურაშვილი ისაუბრებს ამ თემაზე. ნინო, რა არის ოპოზიციის მთავარი კონტრარგუმენტები ხელისუფლების ამ ანტიკრიზისული გეგმის შეფასებისას? დიახ, ოპოზიციის და ეკონომიკის ექსპერტების მთავარი შენიშვნა აი ამ გეგმასთან დაკავშირებით არის ის, რომ ეს არ არის ის გეგმა, რომელიც ქვეყანას დაეხმარება კრიზისიდან გამოყვანაში. მათი თქმით, ეს არის გეგმა, რომელიც სწორედ არჩევნებზე არის გაწერილი, რადგან ეკონომიკის ექსპერტები დღეს მაგალითად ამბობდნენ, რომ 180 ამ პანდემიის დროს, გლობალური პანდემიის დროს 194 ქვეყნიდან სულ 3 ქვეყანა არის, რომელმაც გაწერა ასე 6 თვეზე ეს დახმარებების პროგრამა, რაც რეალობას არ შეესაბამება და ის უნდა იყოს ძალიან მოკლევადიანი, რომ მართლაც მოქალაქეებს კონდეთ გარკვეული შეღავათი. ასე გადანაწილება კი მათი თქმით მხოლოდ ერთადერთ რამეს ემსახურება და ეს ერთადერთი რამე არის ის, რომ ქართულმა ოცნებამ პოლიტიკურ მიზნებზე მოარგო ახლა ეს პროგრამა ანტიკრიზისული გეგმა და ცდილობს იმას, რომ სწორედ ეს რომ არჩევნებამდე მივიდეს. ეკონომიკის ექსპერტებს დღეს ასევე მოლოდინი აქვთ იმასთან დაკავშირებითაც თუ რა იქნება პოსტკრიზისული გეგმა, ანუ გამოსავალი რა უნდა იყოს მას შემდეგ, რაც ქვეყანაში უკვე ეპიდემია იქნება დასრულებული და რომელ დარგებზე უფრო მეტად იქნება თანხები მიმართული. ამაზე ცელოდებიან ეკონომიკის ექსპერტები ხელისუფლებიდან ახსნა განმარტებებს. 194 ქვეყნიდან 6 თვით დახმარება მიცა საქართველომ და სამოამ. და შესაბამისად ეს იმას ნიშნავს, რომ ამ ჭრილში პოლიტიკური კომპონენტი არის შემოსული სოციალურ პოლიტიკაში, იმიტომ რომ ოქტომბერში არის არჩევნები, ანუ ხელისუფლებამ გადაწყვიტა 6 თვის განმავლობაში გამოყოფილი ისედაც მცირე ფინანსური რესურსები პატარ-პატარა ულუფებად არჩევნების გადაგორებამდე მოსახლეობას მიცეს. ეს არის ქვეყნის ღალატი
კრიზისების პერიოდში, როდესაც პოლიტიკური ასე მდგენელი შემოგაქვს პროფესიულ გადაწყვეტილებებში მინიმუმ 194,000 სოციალურად დაუცველი, რომელთა ოჯახში სარეიტინგო ქულა არ აღემატება 65,000, ანუ არიან სოციალურად დაუცველებშიც ყველაზე ღატაკ, ასე ვთქვათ, ფენაში და ყავთ სამშვილზე ნაკლები, ხელისუფლებამ უთხრა, რომ ჩვენ დაგეხმარებით 0 ლარით. მათ თვითონვე თქვენს, რომ ეს არ არის რაღაცა გრძელვადიანი და პოსტკრიზისული გეგმა, თუმცა მე უფრო დიდი ინტერესით შევხედავდი ამ პოსტკრიზისულ გეგმას, თუ როგორი ხედვა აქვს ქართული ოცნების მთავრობას შემდეგ წლებში, როგორ უნდა განვითარდეს ქვეყანა. ჩვენ ვნახეთ, რომ ისეთი დარგები საქართველოს ეკონომიკის, როგორც ტურიზმია, აღმოჩნდა საკმაოდ მყიფე, შეიძლება ითქვას და პრობლემა შეექმნა წელს მაინც ტურისტული სეზონი ფაქტობრივად ჩავარნილია, რაც დიდ პრობლემებს შექმნის შესაბამისად. უნდა მოხდეს რა დივერსიფიცირება, რაღაცა სხვა დარგებზე გადასვლა, სხვა პრიორიტეტების აღმოჩენა. ამას ჭირდება ხედვა. რაც შეეხება ოპოზიციას, საპარლამენტო ოპოზიციის წარმომადგენლები ერთმანეთის მიყოლებით მართავენ დღეს საგანგებო ბრიფინგებს და აფასებენ ხელისუფლების ანტიკრიზისულ გეგმას, რომელიც მათი თქმით რეალურად საერთოდ არ არის მოსახლეობის კრიზისიდან გამოყვანის გეგმა და ის არ არის ის გეგმა, რომელიც ახლა იმ გამოწვევებს პასუხობს, რომელიც მოქალაქეების წინაშე დგას, რადგანაც მოქალაქეები მათი თქმით არიან ულუკმაპურად დარჩენილები. დღეს ახალი საქართველოს ლიდერმა გიორგი ვაშაძემ ხელისუფლებას მიმართა საგანგებოდ, რომ ამ თემებზე, რაც ახლა ქვეყანაში ხდება, უნდა დაიწყოს ღია დისკუსია და ყველა საკითხთან მიმართებაში უნდა იყოს ღია მსჯელობა და მათ შორის ამ თემაზე მისი თქმით პასუხისმგებლობა ოპოზიციამაც უნდა აიღოს. დღეს საგანგებო განცხადება გააკეთა ლეიბორისტების ლიდერმა შალმა ნათელაშვილმაც. შექმნილ ვითარებაში გინდა მგელ შეუჭამი ხარ და გინდა მგლისფერ ტურას უნდა დამთავრდეს ყოველგვარი საგანგებო მდგომარეობა და კომენდანტის საათი. ხალხი უნდა დაბრუნდეს თავის სამუშაო ადგილზე, ბიზნესმა დაიწყოს მუშაობა სანიტარული ნორმების დაცვით. ხოლო რამდენიმე თვეში, როგორც კი მოვაცილებთ ივანიშვილის ძალაუფლებას, მისი ჩვენგან მოპარული 20 მილიარდი დოლარი გადანაწილდება თანაბრად საქართველოს ყველა მოქალაქეზე. გაქანებული ეპიდემიის დროს რეჟიმი კიდევ დაიწყებდა მილიარდების კეთებას ჩვენი გაჭირვებითა და უბედურებით. ხოლო ხალხს გადაუგდებდა ხახვის და კარტოფილის ფულს, თანაც რამდენიმე დღისას. თანხები, რომელსაც თქვენ ანაწილებთ, რომელსაც ინაწილებთ უпроსორად, ეს არ არის თქვენი ჯიბის თანხა. ეს არის საქართველოს სახელმწიფოს ბიუჯეტი. ეს არის ჩვენი თანხები. ეს არის თითეული საქართველოს მოქალაქის კუთვნილება. შესაბამისად, დავჭდით და მართლაც რაციონალურად გადავანაწილოთ ეს ყველაფერი. ხო შეიძლება რომ მოისმინოთ უბრალოდ ადამიანების, მაგრამ სამწუხაროდ თქვენ როგორც ჩანს მხოლოდ და მხოლოდ ხელისუფლების შენარჩუნება გაინტერესებთ. რაციონალური ადამიანი ვერ მოიწონებდა იმას, რაც თქვენ გუშინ თქვით. იმ თქვენ ტროლბოტებსაც პასუხებს გავცემთ, რომელსაც ამუშავებთ სოციალურ ქსელებში. დავჭდეთ ღია ეთერში და განვიხილოთ. დისკუსია მოვაწყოთ. ოპოზიციის შენიშვნები მიუღებელი არის ხელისუფლებისთვის. მართველი პარტიის წევრები ამბობენ, რომ ის გეგმა, რომელიც წარადგინა მთავრობამ, არის რეალურად მეცნიერულ გათვლებზე შექმნილია ეს გეგმა და შესაბამისად მათი თქმით ხელისუფლება ახლა მხოლოდ ხელისუფლების წარმომადგენლების პასუხი არის ის, რომ ოპოზიცია ახლა მხოლოდ სპეკულირებს და საუბრობს პოლიტიკური მოტივით და შესაბამისად მათი თქმით ანტიკრიზისული გეგმა ახლა არ შეიცვლება, რაც შეეხება ბიუჯეტს, რომელშიც ცვლილებების შეტანა ნამდვილად მოუწევს ხელისუფლებას, როგორც ისინი ამბობენ, ეს წარდგენილი იქნება მაისის შუა რიცხვებში. ეს ნინო სამყურაშვილი იყო. ქართული ოცნება, რომელმაც ამ გეგმის დაწერაზე 2 თვე დაკარგა, ამტკიცებს, რომ ეს დახმარებაც და ანტიკრიზისული გეგმაც დამყარებულია მეცნიერულ ანალიზზე და არაპოპულისტურ სპეკულაციებზე. თუმცა როგორც ჩანს, ამ ანალიზისას ხელისუფლებას გამორჩა მაგალითად სოფლის მეურნეობაში დასაქმებული ადამიანები, ეგრეთ წოდებული გლეხური მეურნეობები და სოციალურად ყველაზე უფრო დაუცველი ჯგუფები. ეს არის ემით აღუწერელი კადრიერება, რაც გუშინ მილიარდების წარმომადგენელმა გახარია აკადრა საზოგადოების ძალიან დიდ ნაწილს. და რა არის ის დიდი ტყვილი, რაც აქამდე მათაც კი არ უკადრებიათ. გუშინ მთელი 1 საათის განმავლობაში ბატონი გახარია საუბრობდა ციფრებზე, პროცენტებზე, რიცხვებზე, შავი გაასაღა თეთრად, პირველი კაცი ბოლო პირველად აშუქა ასე შემდეგ.
და თურმე არ ქონია ამ ყველაფრის საუბრის საფუძველი. სად არის საგანგებო ბიუჯეტი? არ არის საგანგებო ბიუჯეტი. სად არის ის ყვადაღებული 3 მილიარდ 500 მილიონი ლარი? არ არის 3 მილიარდ 500 მილიონი ლარი. არ არსებობს, ხალხო, არ არსებობს. თავიდან ბოლომდე გუშინდელი პრეზენტაცია იყო პროპაგანდა, მეტი არაფერი. და ემსახურებოდა ალბათ რამდენიმე დღით თავიანთი ძირითადი ნაკლოვანების გადაფარვას. საპენსიო ფონდის ფულსაც კი არ უბრუნებენ ხალხს, რომელიც მათი ფული არის. გეგმით სადაც ისინი ისევ იგივე ილუზიით არიან, რომ ჩვენ უკვე ვიცით თქვენ ფულს როგორ დავხარჯავთ და აი ესე გაგვინაწილებენ არჩევნების წინ, შეიძლება მართლა აქვს ილუზია, რომ ამით მოიგებენ არჩევნებს. ოღონდ სისულელეა, ამით ვერ მოიგებენ ქართული ხალხის გულს, მაგრამ სამწუხარო ის არის, რომ ამ ილუზიას გადაყვება ჩვენი ოჯახების ეკონომიკური მომავალი, ჩვენი ოჯახების შემოსავლები და საქართველოს შანსები რომ სწრაფად გამოვიდეს ამ უძიმესი კრიზისიდან. საარჩევნო გრაფიკი იკვეთება თვითონ დახმარებების განაწილების გრაფიკში ემთხვევა გარკვეულწილად, შეიძლება იყოს ერთი თვე ასტენა, მაგრამ მეორე მხრივ საარჩევნო თვალსაზრისითაც უვარგისია ეს პროექტი. სოციალურ დახმარებას, რომელიც უნდა იქნეს გაწერილი უფრო მოკლე ვადაზე, პარალელურად უნდა ახდეს თან ეკონომიკის სტიმულირება. ეს არის აუცილებელი. და რაც თავარია თვითონ სტიმულირების ზომა უნდა იყოს შესაფერისი იმ ზიანის, რომელიც მიიღო ეკონომიკამ. თვით დასაქმებულ ადამიანებს საქართველოს მთავრობა სთავაზობს, რომ მათ თავიანთი ოჯახები დღეში 1 ლარად და 60 თეთრად გამოკვებოს. ესეც არ იყოს ჩვენ მოვისმინეთ გუშინ საქართველოს მთავრობისგან, რომ არსებობს პრობლემა იდენტიფიკაციასთან დაკავშირებით თვით დასაქმებულებისა, რაც იმას მიგვანიშნებს, რომ თვით დასაქმებულების ნაწილი ან საერთოდ ვერ მიიღებს აღნიშნულ დახმარებას, ან მათ მიერ ამ დახმარების მიღება დროში გაიწელება. სამწუხაროდ გეგმის ნაცვლად ჩვენ გუშინ მივიღეთ რამდენიმე ფურცლიანი განცხადება, რაც არ გვაძლევს იმის იმედს, რომ ეკონომიკური სტაბილურობის იმედი გქონდეს. ანტიკრიზისული გეგმა დამყარებულია არა პოლიტიკურ ნიშნებზე, როგორც ეს ჩვევიათ ჩვენ ოპონენტებს, არამედ ღრმა მეცნიერულ ანალიზზე და სიტუაციის შეფასებაზე. დეტალური განხილვა ამისი მოხდა, დავამატებ მხოლოდ ერთს. დარგი და თემა არ არის დარჩენილი პასუხის გარეშე. რასაკვირველია, ჩვენ არ უნდა ველოდით ეკონომიკურ ბუმს და ეს გეგმა არის სწორედაც ჩამოყალიბებული იმდენად, რამდენადაც პანდემიამ განაპირობა კრიზისი. კრიზისი არის ღრმა და ეს კრიზისი შეიძლება კიდევ უფრო გამწვავდეს. ქვეყნებმა თავი უნდა გადაერჩინოს. საქართველოს მცირე რესურსების მქონე ქვეყანაა და ამ მცირე რესურსებით უნდა გადაერჩინოს თავი და გამოვიდეს უმძიმესი მდგომარეობიდან. და ანტიკრიზისული გეგმისგან განსხვავებით, გაცილებით სწრაფად მოახდინა ხელისუფლებამ რეაგირება უკრაინაში მიხეილ სააკაშვილის ვიცე-პრემიერად წარდგენის საკითხზე. როგორც ჩანს, ახლა მთავრობამ მზად არის პოლიტიკური ოპონენტის ახალ თანამდებობას სტრატეგიულ პარტნიორ ქვეყანასთან მეგობრობაც გადააყოლოს. უკრაინის რადას სპიკერს საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ წერილობით მიმართა და აღნიშნა, რომ სააკაშვილის შესაძლო დანიშვნა ჭდილს მიაყენებს პოლიტიკურ თანამშრომლობას ორი ქვეყნის მთავრობებს შორის. ყველასათვის ცნობილია, რომ მიხეილ სააკაშვილი ქართულმა სასამართლოებმა დაუსწრებლად ცნეს დამნაშავედ ბატონ სააკაშვილს ეკისრება პოლიტიკური პასუხისმგებლობა მისი ადმინისტრაციის პირობებში ადამიანის უფლებათა სისტემურ ჩავარდნებზე, ძალაუფლების ბოროტად გამოყენებაზე. მისი შესაძლო დანიშვნა შეარყებს ურთიერთნდობას ჩვენს სახელმწიფოებსა და ინსტიტუტებს შორის, ჭდილს მიაყენებს პოლიტიკურ თანამშრომლობას ჩვენს მთავრობებს შორის და ჩვენს ერთობლივ ძალისხმევას, წერს არჩილ თალაკვაძე მის უკრაინელ კოლეგას. და რა გამოხმაურება მოხვა არჩილ თალაკვაძის ამ წერილს, რომელიც საქართველოს სტრატეგიულ პარტნიორს პრაქტიკულად დიპლომატიური დემარშით ემუქრება, თუ კი რადა სააკაშვილის კანდიდატურას ვიცე-პრემიერის პოსტზე დაამტკიცებს. ნინო გაზდელიანი განაგრძობს ახლა ჩვენს ეთერში ამ თემაზე საუბარს. ნინო, ჩვენ გვახსოვს, რომ მანამდე გიორგი გახარიამ არ გამორიცხა ელჩის გამოწვევა, ახლა თალაკვაძე საუბრობს, რომ ურთიერთობები შესაძლოა გამოუთხაროს ურთიერთობებს აი ამ დანიშვნამ. რას ნიშნავს ხელისუფლების აი ასეთი რიტორიკა და როგორ აღიქვეს ის პოლიტიკურ ვალიდერებმა? ხელისუფლების ასეთი რიტორიკა ოპოზიციის შეფასებით პირველ რიგში საზიანო იქნება საქართველოსთვის. მათი აზრით, ქართული ოცნება ვერ გაცდა ვიწრო პარტიულ ინტერესებს და სააკაშვილთან პირად შუღლს მზად არიან ქვეყანაც გადააყოლონ და ასეთ შემთხვევაში მათი აზრით კიდევ ერთ მეგობარ ქვეყანასთან გაიფუჭებს ხელისუფლება ურთიერთობებს. სააკაშვილის თანაგუნდელების შეფასებით უმჯობესია მმართველმა გუნდმა გაიაზროს თუ რას ნიშნავს ეს არჩევანი, როდესაც
უკრაინის პრეზიდენტმა ვიცე-პრემიერის თანამდებობა შესთავაზა საქართველოს მესამე პრეზიდენტს და როგორც სააკაშვილის თანაგუნდელები ამბობენ, ეს ფაქტობრივად არის აღიარება იმ რეფორმების, რომელიც მან თავის ქვეყანაში გაატარა და ასევე მიმართავენ და ურჩევენ გაიაზროს კიდევ ერთი ფაქტორი, რომ ეს საკადრო ცვლილება არის უკრაინის შიდა პოლიტიკური საქმე. ხომ ზუსტად იცის ეხა ბატონმა თალაკვაძემაც, რომელიც არის ნომინალურად ეხა პარლამენტის თავმჯდომარე, რომ უკრაინის როგორც სახელმწიფოს წარმატება, მათ შორის მიხეილ სააკაშვილის ჩართულობით ძალიან აქტიური, პირდაპირ პროპორციულად აისახება საქართველოს როგორც სახელმწიფოს წარმატებას. ეხლა მან იცის და ადრე თუ გვიან ის ხო აღარ იქნება თანამდებობაზე, საერთოდ პოლიტიკაში არ იქნება ბატონი თალაკვაძე და ვიღაცა რო კითხავს, რომ ხელს რატო უშლიდი შენ პარტნიორ სახელმწიფოს განვითარებაში და შესაბამისად საქართველოსაც ხელს რატო უშლიდი და ამოხრუჭებდი პროგრესის გზაზე, პასუხი ხო მას არ ექნება, ამიტომ ამაზე დაფიქრდეს ურჩევნია პარლამენტის თავმჯდომარე თალაკვაძეს ეს წერილი, ივანიშვილის გუნდის განცხადებები და მით უმეტეს ის შესაძლო ნაბიჯები, რაზეც ისინი საუბრობენ, არის პირდაპირ ზიანის მოდანი საქართველოს ინტერესებისთვის. ჩვენ ქვეყანას ჭირდება უკრაინასთან სტრატეგიული პარტნიორობა, უსაფრთხოებისთვის, ეკონომიკისთვის, ყველაფრისთვის, ეს ჩვენი ინტერესია. არ შეიძლება პოლიტიკურ დაპირისპირებას ყოფილ პრეზიდენტთან ან პირად შუგულს და სიძულულს გადააყოლო ქვეყნის ინტერესი. და უფრო ზოგადადაც არც პირველ რიგში ივანიშვილის მთავრობამ, არც ოპოზიციამ და მათ შორის ყოფილმა პრეზიდენტმა არ უნდა აქციონ საერთოდ უკრაინის შიდა პოლიტიკური ამბები საქართველოში პოლიტიკური დისკუსიის და განხილვის და მით უმეტეს დაპირისპირების თემად. ის რაც ხდება, რა თქმა უნდა ნიშნავს იმას, რომ ჩვენს მთავრობას არც ემენ პატივს მსოფლიოში, მათ შორის ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორ ქვეყანაში უკრაინაში. ამ ხელისუფლებას აბსოლუტურად არაადეკვატური ხედვები აქვს და არაადეკვატური რეცეპტები ყველა გამოწვევაზე, რა გამოწვევაც კი არსებობს. ამიტომ ეხლა უკრაინასთან ურთიერთობის გაფუჭება ეს არის ქვეყნისათვის ძალიან მძიმე, ძალიან ცუდი და ხელისუფლება აქედან გამომდინარე უნდა უყურებდეს ამას და არა იქედან გამომდინარე, რომ რა თქმა უნდა ხელისუფლებისთვის ეს ალიყურია. მაგრამ ქვეყნისთვის ეხლა უკრაინასთან ურთიერთობის გაფუჭება ნამდვილად ძალიან ცუდია. როგორც ჩანს, ცდილობენ მოახდინონ ზეწოლა უკრაინის პრეზიდენტზე, რომ ექს-პრეზიდენტი არ იქნას დანიშნული ვიცე-პრემიერის პოსტზე. მე მაინც მგონია, რომ ეს გახლავთ განწირულის აქტი, მათ არც ქვეყნის შიგნით, არც უკრაინაში, არც ევროპაში, არც ამერიკაში არაფერი არ ეშველებათ. სააკაშვილი დაინიშნება თუ არ დაინიშნება რაღაც თანამდებობებზე, არც სამით არაფერი არ ეშველებათ. ეს არის ლანდებთან ბრძოლა. სამწუხაროა, რომ ქართული ოცნების ხელისუფლება კიდევ ერთხელ მორიგ ჯერზე ვერ ახერხებს, რომ გაავლოს მთვარი პარტიულ პოლიტიკურსა და სახელმწიფოებრივს შორის. ზოგადად ქართული ოცნების ხელისუფლება არის ძალზედ დისკრედიტირებული არა მხოლოდ ქვეყნის შინ, რაც ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, არამედ ქვეყნის გარეთაც. დღეს საქართველოს აზრს სამწუხაროდ აქვს ძალიან წირი გავლენა საერთაშორისო ასპარეზზე. იმეც ვიტოვებ, რომ იმდენი სახეაზრი შერჩათ, რომ არაზარალონ საქართველოს საუკეთესო ეროვნული ინტერესი და არ გამოიწვიონ უნიკალურად მჭიდრო კავშირის გაფუჭება ჩვენს მეგობარ უკრაინასთან, იმიტომ რომ დღეს ისე როგორც არასდროს უკრაინა და საქართველო უნდა აუცილებლად იდგნენ ერთად. უკრაინის რადას სპიკერს დმიტრო რაზუმკოვს შეჯერობით არ გაუცია პასუხი თავისი ქართველი კოლეგის წერილზე და საინტერესო იქნება რა შინაარსის აღმოჩნდება საბოლოოდ ეს საპასუხო წერილი განსაკუთრებით მაშინ, როდესაც წინ არის კენჭისყრა. მიხეილ სააკაშვილი უკვე გუშინ წარუდგინა ოფიციალურად პრეზიდენტმა მისი კანდიდატურა უკრაინის რადას და კენჭისყრა მომავალი კვირის ბოლოსთვის არის გადაწყვეტილი და სწორედ ამ დროისთვის გაირკვევა საბოლოოდ დაიკავებს თუ არა საქართველოს მესამე პრეზიდენტი უკვე უკრაინის ვიცე-პრემიერის თანამდებობას. ნინო გაზდელიანი გვერდთვებოდა პირდაპირ ეთერში.
თავის სამომავლო გეგმებსა და უკრაინაში არსებულ მდგომარეობაზე საქართველოს მესამე პრეზიდენტმა სავიკ შუსტერის გადაცემაში სტუმრობისას ისაუბრა. მიხეილ სააკაშვილის განცხადებით ოლიგარქებს ეშინიათ, რომ მისი ვიცე-პრემიერად დანიშნვის შემთხვევაში ისინი დაკარგავენ მიტაცებულ ძალაუფლებას. სიტყვით გამოსვლისას ის ასევე შეეხო საქართველოში გატარებულ რეფორმებსაც და იმ წარმატებებს, რომელსაც ქვეყანამ 2003-2012 წლებში მიაღწია. პრეზიდენტ ვლადიმერ ზელენსკის შეთავაზებას სააკაშვილის ვიცე-პრემიერად დანიშნვის თაობაზე უკრაინის პარლამენტი მომდევნო კვირას განიხილავს. которая была разбита. ჩავიბარე ქვეყანა, რომელიც განადგურებული იყო, თუმცა შევძელით და მისი ეკონომიკა 4-ჯერ გაიზარდა. ამასთანავე ის განვითარების კუთხით ერთ-ერთი წამყვანი ქვეყანა გახდა. ეს არ არის ჩემი მონაცემები, ამაზე მსოფლიო ბანკის მიერ გამოქვეყნებული ანგარიშებიც მეტყველებს. ყოველთვის მშურდა უკრაინის როგორც რესურსებით მდიდარი ქვეყნისა. ასე იყო 90-იან წლებშიც კი. მაგრამ როდესაც ბიუროკრატებმა ეს ქვეყანა ხელში ჩაიგდეს და ის ჩამორჩენილ აფრიკულ ქვეყანას დაამსგავსეს. ამის მიზეზი კი პოლიტიკოს ბიზნესმენები არიან. ადამიანები, რომლებიც ჩემი მოწინააღმდეგები არიან, ეშინიათ ჩემი მოსვლის შემდეგ, რომ მათი სქემები გაიშიფრება. წავართმევ ამ შესაძლებლობებს, რომლებსაც უბრალო ადამიანებს გადავცემ. თუ ზელენსკის გუნდს რეფორმები არ გამოუვა, შემდეგ უკრაინაში პუტინის მიერ ხელდასმული ადამიანები იქნებიან. ეს მათი მიზანია, ხელში ჩაიგდონ მთელი უკრაინა. ვხედავ, რომ სიტყვა რეფორმა ქვეყანაში სალანძღავს სიტყვად იქცა, იმიტომ რომ მანამდე ყველაფერი დილეტანტიზმის დონეზე იყო დაყვანილი. რეფორმა მხოლოდ ის არ არის, რაც ადამიანების ცხოვრებას აუმჯობესებს. ხომ გავზარდეთ ეკონომიკა 4-ჯერ საქართველოში, ავაშენეთ 140 საავადმყოფო, გავზარდეთ ბიუჯეტი 12-ჯერ. ეს არის კონკრეტული რეფორმა. საქართველოს მთავრობის გეგმის მიხედვით ორშაბათიდან ეკონომიკის გახსნის პირველი ეტაპი დაიწყება, რაც გარკვეული შეზღუდვების მოხსნას და ბიზნეს საქმიანობის ეტაპობრივად აღდგენას გულისხმობს. მათ შორის საუბარია ღია ტიპის აგრარული ბაზრების გახსნაზეც. ასეთი ობიექტები აპრილის დასაწყისიდან დახურულია. მხოლოდ შიდა ქართლში ხელისუფლების ამ გადაწყვეტილების შემდეგ 1000-ზე მეტი მოვაჭრე ულუკმაპუროთ და უშემოსავლოდ დარჩა. რა ხდება ახლა რეგიონში და მოახერხებენ თუ არა ბაზრები ფუნქციონირების განახლებისათვის მთავრობის მიერ წაყენებული სტანდარტების დაცვას, ჩვენი კორესპონდენტი გიორგი ახალკაცი გვერდება გორიდან და ის ისაუბრებს ამ თემაზე. დიახ, იმის მიუხედავად, რომ 27 აპრილიდან აგრარული ბაზრების გახსნა შესაბამისი სტანდარტების დაცვის შემთხვევაში იქნება შესაძლებელი, ეს სავარაუდოდ ვერ მოხერხდება შიდა ქართლის რეგიონში, ვინაიდან აგრარული ბაზრების დიდ ნაწილში შესაბამისი სამუშაოები განხორციელებული ამ დრომდე არ არის. მთავარის გადამღების ჯგუფი დღეს იმყოფებოდა გეორგია 21-ში, სადაც 250-მდე მოვაჭრე არის დასაქმებული. როგორც ადმინისტრაციაში გვეუბნებიან, გარკვეული სამუშაოები მათ უკვე განახორციელეს, თუმცა ბოლომდე შესაბამისი სტანდარტების დაცვას გარკვეული დრო ჭირდება და ეს თარიღი არის სავარაუდოდ 15 აპრილი, სწორედ ამ დროს შეძლებს ბაზარი ფუნქციონირების გაგრძელებას. ამ საკითხთან დაკავშირებით დღეს განცხადება გააკეთა შიდა ქართლის გუბერნატორმა გიორგი ხოჯევანიშვილის განცხადებით, ისინი უკვე შეხვდნენ აგრარული ბაზრის ხელმძღვანელებს და იმ შემთხვევაში თუ ამ სტანდარტების დაცვისთვის ხელისუფლების დახმარება დაჭირდებათ, ისინი მზად არიან. ამ კვირის განმავლობაში შევხვდი აგრარული ბაზრის წარმომადგენლებს, მათ კიდევ ერთხელ განუმარტე ის რეგულაციები, რომელიც აგრარულ ბაზრებთან მიმართებაშია სახელმწიფოს მიერ დაწესებული, ასევე დაუფიქსირე მზაობა იმისთვის, რომ ვითანამშრომლოთ და ინტერესი, რომ რეგიონში რაც შეიძლება დროულად გაიხსნას აგრარული ბაზარი. დახაზულიც არის ისრებით, მაჩვენებელი ისრებით, რომ შემოსული იქიდან მარჯვენა მხარეს შემოვა მოქალაქე ყიდველი, ასე რომ ვთქვათ, და გასვლა მოხდება აქეთღარ და ერთმანეთში იზოლაცია იქნება, გაყოფილი იქნება, ასე რომ ვთქვათ. და იქ შემოსასვლელში იქნება ჩვენი წარმომადგენელი, რომელიც დეზინფექციას გაუკეთებს ხელთათმანზე შემოსულ მოქალაქეს, გააფრთხილებს სიტყვიერად. საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილებით კორონა პანდემიის გამო შიდა ქართლში 6 აგრარული ბაზარი აპრილის დასაწყისში დაიკეტა. ჩვენი ინფორმაციით უმუშევარი ამ გადაწყვეტილების შემდეგ 1000-ზე მეტი ადამიანი დარჩა. გორიდან გიორგი ახალკაცი გვერდებოდა. და ისევ კორონავირუსი და დაავადებულთა რაოდენობის მკვეთრი ზრდა. 2 ახალი COVID პაციენტი დაემატა დღეს ეგრეთ წოდებული თერჯოლის კლასტერს. საშუალო ასაკის ქალი და მამაკაცი ქუთაისის ინფექციურ საავადმყოფოში მოათავსეს. სულ კი ამ კლინიკაში კორონავირუსის დიაგნოზით 23 პაციენტი მკურნალობს. მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. ამ დროისათვის კლინიკაში გამოსაკვლევი პაციენტები არ ყავთ. დღესვე კლინიკიდან ერთ გამოჯანმრთელებულ პაციენტს გაწერენ.
ჩვენთან წევს 23 პაციენტი, გუშინ გავწერეთ 4 პაციენტი გამოჯამთელებული, შემოვიდა გუშინ 2 ახალი პაციენტი, ქალი და მამაკაცი საშუალო ასაკის თერჯოლის კლასტერიდან, ორივეს მდგომარეობა არის ციფრში დამაკმაყოფილებელი, ორივე არის სეროლოგიურად დადასტურებული შემთხვევები. ჩვენთან დღეს ვწერთ კიდევ ერთ გამოჯამთელებულს, ეს იქნება მე-14 ჩვენგან გაწერილი გამოჯამთელებული. ზოგადი მდგომარეობა პაციენტების ვინც გვიწევს არის ფაქტიურად დამაკმაყოფილებელი, რამდენიმე არის ესეთი საშუალო სიმძიმის, ყველა არის დინამიკაში მკვეთრად გამოჯობესებული. COVID-19-ის ახალი შემთხვევა დადასტურდა ბათუმშიც. ახალგაზრდა ქალი 3 დღის წინ სარფის საბაჟოდან შემოვიდა საქართველოში, ის პირდაპირ საკარანტინე ზონაში იქნა გადაყვანილი და სწორედ იქ დაუდგინდა COVID-19. რაც შეეხება ქობულეთის კლასტერს, ამ დროისათვის იქ 35 დადასტურებული შემთხვევაა გამოვლენილი. მოძიებულია 550 პირი, რომლებთანაც ინფიცირებული ადამიანები იყვნენ კონტაქტში. 400 მათგანს ლაბორატორიული შემოწმება ჩაუტარდა. კლინიკა მედალფაში ბათუმში ამ მომენტისთვის 35 პაციენტი წევს COVID-19-ის დიაგნოზით. ერთის მდგომარეობა მძიმეა. გუშინ შემოწმება ჩაუტარდა ამ სამედიცინო დაწესებულების მედპერსონალს, ჯამში 250 ექიმს. ყველა შემთხვევაში პასუხი უარყოფითი აღმოჩნდა. დაგვიმატა ერთი ახალი შემთხვევა, რომელიც 3 დღის წინ გადმოვიდა სარფის სასაზღვრო პუნქტიდან და იმყოფებოდა საკარანტინო სივრცეში. რაც შეეხება 37 დადასტურებული შემთხვევების მდგომარეობას, ეს გახლავთ უცვლელი, ახალი შემთხვევები ყველა გახლავთ მსუბუქი მიმდინარეობით, ანუ გვჩება ერთი სტაბილურად მძიმე მდგომარეობაში და დანარჩენების მდგომარეობა არის დამაკმაყოფილებელი და უცვლელი. ქობულეთის კლასტერში გვყავს 35 დადასტურებული შემთხვევა და მისი ირგვლივ კონტაქტების რაოდენობა არის 550-მდე. ჩვენ ეხლა გარკვეული განრიგის დაცვით განმეორებით ტესტირებას ვატარებთ იმ პირებში, რომლებსაც უსრულდებათ იზოლაციის პერიოდი და ამ პირებს ეს წესები მოიხსნებათ ნეგატიური საკონტროლო პასუხის მიღების შემთხვევაში. 27 და 28 აპრილს საგამონაკლისო წესით თბილისში, რუსთავში, ბათუმში და ქუთაისში შესვლა და გასვლა გარკვეული პირებისთვის დასაშვები იქნება. კერძოდ მათთვის, ვინც გადაადგილდებიან ფაქტობრივ საცხოვრებელ მისამართზე დაბრუნების მიზნით. სხვა შემთხვევებში ამ ქალაქებში შესვლა და გასვლა ისევ აკრძალული დარჩება. 29 აპრილიდან კი 4-ვე აღნიშნული ქალაქი ისევ დაიხურება. კვლავაც ძალაში რჩება კომენდანტის საათის რეჟიმით დაწესებული შეზღუდვები. ბოლო 24 საათის განმავლობაში კი სამართალდამცველებმა საგანგებო მდგომარეობის რეჟიმისა და ეგრეთ წოდებული კომენდანტის საათის პირობების დარღვევისთვის 85 პირი დააჯარიმეს. ამრიგად დაკისრებული ჯარიმების რაოდენობა ბოლო დღე-ღამეში 250,000 ლარი შეადგინა. სულ კი საგანგებო მდგომარეობის ამოქმედებიდან დღემდე, ანუ 21 მარტიდან მოყოლებული, გამოწერილი ჯარიმების ოდენობამ უკვე 16 მილიონ ლარს მიაღწია, კერძოდ 15,700,000 ლარს აღემატება ჯარიმების რაოდენობა. მთავარი რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ დაბრუნდება პირდაპირ ეთერში.